Ηγούμενη Νίκονη. Ძვირფასო, დღეს მივიღე შენი წერილი, რომელიც ეკლესიის სიწმინდეს ეხება. ვიდრე გავარკვევდეთ, თუ რატომა ის წმინდა, უნდა გადმოცეთ ეკლესიის განმარტება ან გაგება. Რა არის ეკლესია? Ეკლესია ხომ ქრისტეს ხეულია. Ეკლესიის თავია ქრისტე. Უფალს არ აქვს წარსული და მომავალი. Აქვს მხოლოდ აწმყო. Მან, მამა ღმერთმა, გამოგვიჩინა ჩვენ უწინარე სოფლის დაბადებისა. წინას არ გვიჩინა ჩვენ შვილებად იესო ქრისტეს მიერ მისა მიმართ, რომლისა მიერ გვაქვს ჩვენ გამოხსნაი სისხლითა მისითა და მოტევება იცოდვათა ჩვენთა, სიმდიდრისაებრ მადლისა მისისა. ქრისტეს მორწმუნენი ნათლისღების საიდუმლოს მეშვეობით შედიან ეკლესიაში, როგორც მისი წევრები, ხოლო ზიარების საიდუმლოთი ისინი ერთ ხორცს და ერთ სულ ვერთდებიან უფალს. Თუ ადამიანის სიტყვით და საქმით შეგნებულად არ განეშორება უფალს, ცდილობს იცხოვრო სახარების მცნებებით, ინანიებს ცოდვებს, მაშინ ის წმინდა არა პოტენციურად, არამედ რეალურად. ის ეკლესიის წევრია, ქრისტეს სხეულის ნაწილია. ძიმე და შეგნებული ცოდვებით ადამიანი დროებით წყდება ეკლესიას, სინანულით კი მეორე ნათლისღება შეუძლია ეკლესიასთან შეერთება. მოძღვარი ასეთ ლოცვას უკითხავს მონანულს: მიიღე და შეერთე წმინდასა შენს ეკლესიასა. თუ ცოდვილი არ ინანიებს, ის ეკლესიის გარეთ რჩება. ადამიანი წმინდაა ღვთისხატებისა და მსგავსების გამო. წმინდაა იმიტომ, რომ ნათლისღების საიდუმლოთი ქრისტეს შეიმუსავს. განსაკუთრებით წმინდაა, როცა ქრისტეს სისხლისა და ხორცის წმინდა საიდუმლოს ეზიარება. თუ იგი ებრძვის ცოდვებს და ამ ბრძოლაში იღებს ჭრილობებს, მაგრამ მაინც განაგრძობს ბრძოლას, ინანიებს, თხოვს უფალს შენდობასა და წყალობას, მაშინ იგი ქრისტეს წმინდა მხედარი ხდება. ცოდვებთან ბრძოლაში იძენს სულიერ განს, რომელსაც სხვა გზით ვერ მოიპოვებდა. როგორც ადამიანის სხეული ჩირკის მეშვეობით განდევნის უცხო სხეულს, ასევე განაგდებს უფალიც წმინდა ეკლესიიდან მისთვის უცხო ადამიანებს. უფრო სწორად, ისინი თავად მიდიან ეკლესიიდან. ამიტომ ეკლესია ყოველთვის წმინდაა. ის ქრისტეს საიდუმლო სხეულია. იგი არის კლდე და დასტურება ჭეშმარიტებისა. მასტური გონება მას ვერ ჩაწოდება. ამიტომ საჭირო რწმენა, რწამს ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია. გაიხსენე მიტროპოლიტი ბენიამინი. ვისაც სურს გამოცდილებით შეიცნოს ქრისტიანობის საიდუმლო, მან მთელი ძალები უნდა მიმართოს სულიერი მოღვაწეობისაკენ და არ ეცადოს მხოლოდ გონებით ყველაფრის გაგებას. აი ზოგიერთი მოსაზრება თქვენ მიერ წამოჭრილ საკითხთან დაკავშირებით. არ მიკვირს, რომ ბულგარელი პროფესორები, ისევე როგორც ყველა თუ არა ჩვენი პროფესორების უმეტესობაც, პროტესტანტული ნაშრომებით საზრდოობენ და იზიარებენ კიდეთ მათ შეხედულებებს. პროტესტანტობა არის მსჯელობა, გარეგნული ცოდნა, ხოლო მართლმადიდებლობა ქრისტეს მიერი საიდუმლო ცხოვრება. ადამიანები კი ლეშად იქცნენ. უფრო ადვილია იმშელო, ვიდრე გაისარჯო. ებრძოლო ძველ ადამიანს და ილოცო და სხვა. ქრისტიანობა შეუმჩნევლად ჩორდება ადამიანებს. რჩება მხოლოდ პირმოთნეობა. ეს არის წმინდა ტიხონ სადონელის სიტყვები, რომელიც ეპისკოპოსმა ეგნატე ბრიანჩანინმა გადმოგვცა.
უფალიღო შენი ფარველი.